მოკლედ დღეს ჩვენ შევიკრიბეთ იმიტომ რომ ერთმანეთს დავუსვათ კითხები და ვილაპარაკოთ ჩვენს მეგობრობაზე რა. დღეს წამყვანი რომ მე ვარ. ანუ ა შენ აგარცი პროფესორი არ მეგონი არა. შენ ხო ჟურნალისტი ხარ. მე ხო არ ვარ და დღეს ოცნება ამიხდა. დღეს მე ჟურნალისტი ვიქნები. ხო, რატომღაც იყო ბავშვობაში, მაგრამ მაინც ხო ბავშვობიდან სცენაზე 5 წლიდან. 5 წლიდან ეს მისი ფრაზა არ თქვა. ხო, აბა. ანუ როცა ჩვენ ცოტა ზედმეც ვბლატავთ, 5 წლიდან სცენაზე ვიდექი, რომ და სწორად ამცინეთ. ერთ შემთხვევაში ჩვენ ფორმატი გადაცემის. ხო, ერთმანეთსაც დაველაპარაკებით და მაყურებელსაც. ინტერა ერთმანეთთან ლაპარაკი ხომ არ გვაკლია თუ? არ. ხო, არ გვაქვს მაგის დეფიციტი. სხვათა შორის მე და შენ ვართ მე იცი რატომ წელს მიყვარს ჩვენი ურთიერთობა? არა გვაქვს წყვეტა. ანუ ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს ჩვენ. ესე არ არის რა რაღაც. Ну, максимум შეიძლება ერთი, ვთქვათ, 10 დღე არ გქონდეს კონტაქტი. ესეც მაქსიმუმი. ხო, ასე. კი ბატონო, ნამდვილად ეს ხვიხსენებ, ხვიხთი? ამერიკაში რო იყავდა რო გამშვი. იქაც რომ მე ამ ხარ დავიწყოთ მარე რამდენი შეხვედრა არ მქონია, მაგრამ აი Zoom-ით არ მიმშობია. ესეთი შეხვედრა აი ოდესმე ონლაინ შობია. ანუ მეგობარ, შეიძლება დაესწრო შობიარობა ეს, მაგრამ ონლაინ ხო პირველად ხოდა ის შეიძლება. ონლაინ შობიარობას პირველად დავესწარი და თან როგორ იმას გიშვებოდი? აბა, შეგიძახებდი ხო? მიდი დუმბო, მიდი და გაჩინე რაკენი. და როდის დაურეკე მეგობრებო? როდის დაურეკე და ზუსტად კივილები რომ დამეცხო მაშინ დაგირეკე და მესიჯი მოგწერე ხო? თან ხან მესიჯობდით, ხან მირეკავდით. მე ორ ორსულად ვიყავ ერთ კიდე რომელიღაც ბავშვს. იკა ორსულად იყო და ისე მომშობია რა მე. ლამის მეც მიმშობიარე მექანიკურად დროზე ადრე და სხვათა შორის არ დამავიწყება აი მართლა. კარგი, სულ ვიდოდა რომ მეთქვა რომ აი რაღაცა ცუმახსო ხანაში რო ხა მარტო წარმოიდგინე არა დედა არა მეგობარი შობლიური ენა რო გესმის და იქიდან ფუშს კი არ გეუბნებიან მიდი დუმბო ფუშ დუმბოს კი არ გეუბნებო და ის რა ხა და მადლობა მითხრა მარტო თემი. იმიტომ რომ მარტა ისე მახსოვს რა. კარგად მახსოვს. ჩემი ნაცვლული ასე დაიბადა. აბა. ვედაშე რომ ძალიან ბევრი წერია ვიცოთ 11-ს კი ვიცით. თუ გახსოვს როდის დაიწყო ჩვენი მეგობრობა, როგორ დაიწყო და ასე შემდეგ. საათი. ეხლა მე მაგალითად ვერ ვიხსენებ და მინდა რომ ხო უცებერ ვიხსენებ, მაინც მაინტერესებს შენგან. მის ხალხის სიმპათია გახდა. ხომის ხალხის სიმპათია. 16 წლის ვიყავარ, 16 წლიდან მეგობრები ვართ. ვიკა ზუსტად გავიდა 20 წელი. 2023 წელს გვაქვს 20 წლის იუბილე მეგობრობის. სექტემბერში 2003 წლის სექტემბერში გაგიცანი. 20 წელი. My god. ჩემი შვილი უფროსიც კი არ არის 20 წლის. ანუ ირინკას დაბადებამდე მეგობრობდით მე და შენ და დუდუს დაბადებამდე. როგორ გარბიშ რაღაცნაირი იყო ეს ისეთი. ეს მახსოვს. აი რა კონფუსე რო გამომიდე, ესეთი რო გამომიდე. ჩვენ გულშემატკივრობთ ირინას. და ეს გულშლიდა ნერვებს, იმიტომ რომ ირინას კონკურენტი ყავსო და მეთქი ვინ თუ რაღაცა და ნათია დუმბაძე. ხო და იყო გახარებული, რა გიხარო და მაგ აი ზუსტად ეხლა როგორ მე ვერ ვილაპარაკებ ამ გადაცემში, რომ სუმიცინი ამის ხარო და რაღაცნაირი თან აი გამოწკეპილი კაბით თუ რაღაც როგორც 4 ზომით პატარა კაბა და ძლივს უნთქავდა იმ კაბაში, მე მგონი მაგიტო იყავი ესეთი ესეთი. ხო და აი მე რა ესეთი ხასიათი მაგ არიცი? არა ხო გახარა გახარებული, მაგრამ ჩვენ გვეგონა რომ ძალიან ციცინო და მაშინ მეტყვით ხო ირინას კონკურენტი იყო და გვეგონა რომ ეს რაღაც ცოტა ის იყო რა თან პატარები ვიყავით მაშინ რაღაც კონსპირაციებს ვეძებდით და
მაგრამ ხო მე მეხვდით რომ ესეთი არის. არა, მახსოვს. აი მე როგორ მახსოვს, იმიტომ მართლა მიხარო, გულით მიხარო და რო აი კონკურსში ვიღებდი მონაწილეობა და არ ვიცოდი რომ მეც რო არ ვიცოდი რომ ინეს კონკურენტად საერთოდ ვერ ვგრძნობდი თავს. და აი ოცნება მქონდა რომ აი ათეულში თუ გავედი თქო, აი ოცნება იყო ჩემი და ეხლა რო ვიხსენებ, ანუ აუცილებლად გავიწოდი ათეულში კი. და მინდა ვისაუბროთ მანანას ისტორიაზე. მანანა როგორ საიდან წამოვიდა, აი როგორ მოგივიდა იდეა? უცებ ხო? რო დავხედე ამ ფილტრს პირველად. ეს ბოტოქსიანი ხალი, ნუ ჯერ ამიტყდა სიცილი და ეს ფრაზები წამოვიდა ავტომატურად. ანუ ის ხალი იმ სახით ეგრე უნდა ლაპარაკობდეს და ერთი ვიდეო რო ჩავწერე, რა თქმა უნდა არ მინახავს და არც დამიდია არსად. და მე რა ჩემმა მეგობრებმა გამომიქვეყნა. შესაძლოა ძალიან გაუბრაზდე თავიდან. დადო, ვინ დაგიდო? თავიდან დადო, ჩემთან სამსახურში დადეს თამარ ჯინჭარაძემ და ნოდარ მელაძემ. ერთი მანანას ვიდეოს როდებ, რა ვიცი, ჯერ ნახვები აქვს ისეთი და მე რო ჩემი სიმღერა დავდო, 100 ლაიქს ისობდი ვარ და ვერ როგორ კაცო შენ YouTube-ზე შენ სიმღერა? Ну, ეხა YouTube-ი ხო, მაგრამ Facebook-ზე რაღაც ვერ ვარ ისე. სამაგერ მე YouTube-ზე არ ვარ და ასე. მე მიყვარს შენი აგარაკი. საგურავ. რა დრო გატარებინე წელს და ქვემოთ რო კომენტარებს წერენ, ვინა ჩოქა ეს აგარაკი დუმბოს, მაგაზე რა ბრასდები ხოლმე? არავის არ ჩოქებია. ხოდაი რატო გონიათ რომ ვინ მომკაცო? არ ვიცი. საიდან მოიტანე? 113 წელია წაიკითხე. ხო, მომწერეს იქ რო ფოტო რო დავდე ეს აგარაკი დუმბას ვინაჩუქა. აა, რა ვინ არ მაჩუქა აგარაკი? შენი შრომით. ჩემი შრომით, ჩემი ჯაფით. მანქანა გავყიდე მახსოვს ძალიან კარგად. ეგ მიწერო მეყიდა საგურამოში და მე 3 წლის განმავლობაში ნელ-ნელა და აი ეს მამ ეტაპამდეც მოვედი, მაგრამ კიდე რამდენ რაღაცა გასაგებია. როგორ შეიძლება და ჩვენს ყურა ავას და ვაჭავ არ გამე. მე რომ მუშაო, გოგო ხო რა. არა, რაღაცა იდიოტობა ჩარ იმ დროს. არა, რა ერთხელ ეხა ერთი კვირის წინ. სად ვიღმე გამოგიქცა? კი, გამომიქცა. მე რამე საშინელებო არ ქნა. მოკლედ, რაშობი მეთქი რა, ხა მაყურებს უთო მოუყა. რაშობი მეთქი და რა ვიციო, რაღაცა შევღებეო. აგარაკიო, აგარაკს ღებავო, რა ღებავ მეთქი. აიო, რაღაცებიო, რაღაც უნდა მივღებო, მოვღებო და ერთ საათში მირეკავსო ზუგად ვარ. მოვიწამლეო, მოვიწამლეო და აი ესეთი ფოტო. აი ეს შეულია დუმბოს მარტო. აი მიგზავნ მანქანით, აი ესე მგზავრობ და აი წარმოგიდგენთ ხალხო საცობში დგახარ და აი გვერდით აი ეს ადამიანი მოცრავს. ანუ ჩემი ამიტომი, აი ეს აი ამიტომი ყარხარ. თანარჩენი, აი არაფერი არ მაინტერესებს, კაპრიკი. აი ეს არის ჩემი დუმბო. აუ ბაკურინში რო წავედით ერთხელ დასასვენებლად, აი დედები გამიგებდნენ კომბინეზონში, აი კარბოდკას, რეიტოს, თერმოს, კომბინეზონს რო ჩააცმევ, ბაუსთან ისრო დადის. გარეთ რო გამოვა და დეფისი მინდა რო გეტყვის. აი მაგ აი ეს არის ტკივი, აი მე მახსენდება. ძალიან კარგი დრო რო გვატარებინი ყველა იქ წასულს მეგობარს. უბედნიერესად ერთი კვირის ბაკურიაში მე დუმბო ბაკურაც იყო ჩვენთან ერთად. ტატა ხვედელიანი და ბევრი ხალხი ვიყავ. ხო, ბევრი მეგობრები შვილებით ვიყავ წასულები და მე დამემართა ღორის გრიპი. როგორ იყო? ერთად დამემართა ქათმის და ღორის. ანუ სხვა ზოგან ერთი მართება. ხო, შენ ყდებოდი. მე ყველა ფერი ერთად დამემართა, იმიტომ რომ ბავშვი იყო ისეთი გახარებული, რომ აი არ ეგეთი არაფერი. ყველა გასვლაზე გარეთ ირინკა მყავდა მაშინ, მარტო ვიყავი ერთი შვილის დედა, აი როდინდელა მეცნები. და ისეთი გახარებული იყო, რომ აი რაღაც სინდისის კეჯნა მქონდა და მეკი არაუშავს ახლა ღორის გრიპი, ვის არ დაბარდი. დანახავს მე რა რო და თან თქვენც ესე მეუბნებოდი. კი რა მოხდა? თუ 39-ნამ არაუშავს კაცო, ერთი კვირა გიყო თალ.
Simtro Arbindo, the Sarah, the Sarum, the Darius, the Gamogi, that Phyllis, the Gamu, the Arkamo, the Paramton, Otrevi, Avisitri, and the whole Bahori, and she the Polos, Pavish, the Polos, Romit, Sastri, a lot meant of the lines. What is it? Manchet, Garogor, Adami, the dark after. That's a chemi, maybe. That was probably did yet your mozig exits had a quartz of it that pushed the post Riano mobility. I'm shocking. Riano mobility, I'm a honest pilish. I was like, in donem to me, but I'm scalvitish. Got a very tiny center of Messigam Bowser. I'm such a crap. Oh, I got this. You were talking to such a crap. خدا ورس و تماشیب هولیدهی برجوب میاره چون برسست رو برجوب شی صدت تو مویگه پا موجود سا او چه بچه میتره تا چه خانی میتره سواک زاراری سواک زاراری زا پیروهلی که ایتخواری سستیم راری سوچلی سلوگانی تو کخس رو کنان مخصول سیم دارم دجر کامو میخینه بیا من کامو میخینه بیا حدسه ای بایتانو اسم مخصول اما زر طولی اردم ازو دازگو چو بیانه اسم مخصول سیمی دارم هم حدسه ایوز ارویت مکستو را اوکل بافت کن مگر لیتا بیخینه بیوتا باشو بیشت بس راقاتی بچیرده بافت کن تانکارگی سینی افت خالمه تابه دبیس خیلی خوب دبیس راحت پاست کرد. میره کرد خواهد خشونت داد. هست دبیس خشونت مخواده بله. میوره سه چکاری از بودی استتیکیس. اون استاری اینی باوچری. از چیش نوسس بودیش. ابودی استتیکی اریس سنتری سادات شیخوالتا. کاملا سخنایی. خود خدا سخن. پروتکل بیاد زن روال پروانی. ارتباط دامه خوست رامه. اولی بسه چکاری شنی. داد من بولی برو تام بدنی ارت کاملا بیکنه پولی بسه چکار. کد دستاره بی. میتوند خود خرافات. یا با خویم. داد تو ول کاملا ایت نوب. آن شن توی سطح سریس نمری اورست عمر زده اورست لاریانی واوچری. دست چه میخواد؟ آنو اوت خاص مادر. آنو چه می اوت خاص لاریانی واوچری؟ ده نمری اوت عمر زده. خب پیکر آنو آخر. خب پیکر برادرگی سوام. باندون پیزیکاش یارش. آنو آشیله بر وارگام بیت کای رونا چهاری تا سکوی بیکت راستی راستی کای بر جام تابی توپ مرا ایم است اگر تو ما رومات رومات است است حالا بر جام سه تور داغیت ما حالا بر جام سکی داغیت آد خشیلی خاص است بر جام آره برجام سات ورد دکتر خشیلی خاصه باش و بخوانو کای روند از داشت هد سیلی هد سیلی آره از خاله رمینامی اوکی آره تو خب دیوچه ات رو دیدم ویت خفت چرا دیدن دامیت خفت چون کامو کنم با هد سیلی او به وریت میسی انسان آتی تور میتونی دودو آرچه هوریت آثار می‌تی دم با خیر سیاری خوابی مرا نرخت نرده تلی کجا چکم می‌بیه تلی دیدی مدت با هولیدهای بورجوم تا بودی استدیک نام تویلات نام تویلات من بله چطوری می‌گویم مدت چکه می خوام میخواد خدمت میخواد.